მოგესალმებით ჩემო კარგო მაყურებლებო და დღეს ჩვენ ისევ წარმოგიდგენთ GTA 5-ს და სამი ქართველი ვართ. მოგესალმებით გიო, ყველას, რა თქმა უნდა. გამარჯობა, როგორ ხართ, აბა ბიჭო, როგორ ხართ? რა ვახართ, მაო? რა ესე, აი, როგორი ხასიათზე? ამ ვიდეოს ეხლა გიო რატო ვიღებ, იცი? რატო აბა? კომენტარებში იყო თხოვნა, რომ ესეთ მანქანის ხტუნაობებიო, მოტოციკლეტის ხტუნაობები გადაიღეთ და ხო. უფრო ის ითხოვდა, ზუკა ითხოვდა, ის ვერ დიდ ნამდვილად მოვახსენე, იმიტომ რომ თავის აზრი გამოთქვა და მოგვეცა საშუალება რომ შევუსრულოთ ეს თხოვნა, პრობლემა არ არის. ძალიან კარგი. და ჩვენი არ ორია ძმაო. მოკლედ ზუკას თხოვნით ვიღებთ ამას. ნახე როგორი მანქანა ყავს, ე? ა? როგორი მანქანა ყავს, მაო, ჩემი ფასზე. ბუგატი? კი. ბიჭი გადარევი. აუ, ნაწვიმია და შეხედე რა, ეგრევე გადავარდი. გადავარდი? აბა. აუ, მეც გადავარდი. ნაწვიმია ბიჭო და სრიალებს თო. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მაინც სრიალებს მანქანა. აბა წავიდე ალამები. მოვედი. პირველ ადგილზე ვინ არის? აქვე ხარ ძმაო რა პირველ ადგილას. ა? აქვე ხარ. შენ და შენი ლამბორჯინი მოკალეთა რა. ჩემი საყვარელი მანქანაა სენტერში ძმაო. ე. ე. ხედავ ბიჭო. ბუგატის დავიჩქარე დაგიხეთქავ ეხლა იცი. ბუგატი მაინც თავის სიტყვას ამბობს ყველგან, თამაშში გინდა, რეალობაში გინდა. ე რა, დიდი ხანი ვერ იქნები პირველზე. ოჰო, დააჭვიტინა თავისი. რა გისიგნალებ მეთქი ეხლა იცი. ჩემ ნიტროს ხმარობ არა? აი. არა ძმაო, მე შენა. ნიტრო. არა. რასაკვირველია არა ვხმარობ. აქ ცოტა უხერხული კარგია, კარგია. აუ, აქ რატო შემოვედი? არ ვიცი რატო შემოდი, მაგრამ მე პირველ ადგილზე გავდივარ. შემეშალა, შემეშალა. მე წინაღა რომ შემოკრევები ხოლმე ის იყო. ჰა? მე წინაღა რომ შემოკრევი. მე გვიანღა დაინახი არა? ხო. მთელი წუთი დაინახე და მეთქი არა, მანდით არ არის. მეთქი მიჩალიჩეს. პირდაპირ წასვლა ამჯობინია რა ესე. მეგონა მიჩალიჩეს. აბა წავიდა. აი ეხლა დაადებს ჩემი ბუგატი ნახე. ჩემსაც ამას ხო იცი მაინც ვერ დაადებ. ხედე ჩემი სალონი, ნახე რა გიჟია. ასით მოვდივარ, ე? მეთქე რა. 100. შემდეგ. ასით მოვდივარ, ბიჭო, მოიცა, იდგავს ეხლა, აი. კაიტო. აჰა. ესაც ესე. მთავარი ეხლა ეგ კარგი გადავხდე, ანუ აი ისეთ პუნქტში. მე გადავხდები, ნახე. აბა წავიდა, ავიდა. აი იმიტომ მიყვარს ჩემი ეს მაგარი გიჟი მანქანა. შეხე, ძმაო, აჰა. ვიყავი ძმაო. ერთი შეცდომა. არა და რა ცუდი ნახტომი გავაკეთე, არა და უკვე ასული ვიყავი. ამოხვედი შენ? წეღან ამოვედი, მაგრამ ჩამოვედი. ადი, ადი, მიდი, მიდი. აუ, რატო აფეთქდი ეხლა? ბუგატი მაგიტომ მიყვარს რომ არ აფეთქდება რა. ვერ ავიღე რა ის. გახვედი? კი, ძმაო, აბა რა. მე წინა ვარ. მიდი, აიღე, აიღე, აიღე. ეგ არის, რა თქმა უნდა. ჩემი ბრალი იყო თორე ისე. ბუგატმა თავის სიტყვა უკვე თქვა, აუ. წეღან ჩემი ბრალი იყო, სენტერმა სიტყვა. კაი, გეჯიგარო. მოდი, ეს რა არის? ბიჭო, აქ როგორ უნდა ავიდეთ? ოპა. ოპა, განავსდა. გადავარდი. უეჭველი გადავარდი. აი რა. აი, ჰა? ძალიან შორს ხო არა ხარ ლომო? არა. შენ დიდ ტრამპილზე ხარ უკვე? რა დიდ ტრამპილზე ვარ შენ უკან მივედი. აი იქ ვინ ახტუნაობს? არა, შენ მგონი წინა ხარ. აბა კი, შენა ხარ წინა და მე რა გადავრება ეხლა. არა, ძმაო, შენა. ნუ კაი უკეთე თორე მოვალ და ბაგაჟიკებს დამიკიდე. შენ ახარ ბიჭო წინ შენ მომავს იცავ. მე ღადავები ხოლმე რა, ეგ ცუდი ღადავებები არ მიყვარს ხოლმე რა. სად შევიჭ? მაგარა კიდე რომ გაგასწრო, კი ბატონო. უღურე. მართლა უკან ყოფილი. აბა მოვიდა სასტავი. ნიკამ გაგასწრო? მოვიდა სენტორნო. ნიკუშა არის წინ? ნიკა როგორ უკან არის? მაშინ მე ვარ ბიჭო წინ რა, ვითომ არ ვიცი არა გიო. ო რა ეგეთ ხმარობები. ოღე სად არის უკვე? რა წესია ბიჭო? მიდი ჩემო ბუგატო. ჩემო ბიჭო გადავიდე. ჩემო ლომო. დამელოდე. შეხე რა დაჯდომა შეხვედი? რა დაჯდომა გავაკეთე ბიჭო. აი იმას ქვია იმენა პროფესიონალური გადმოხდომა. ხო, აღარ შემიძლია შენი აი იმას ქვია კიდე პროფესიონალური ასვლა. ცოტა ამოვყირავდით, მაგრამ პროფესიონალები ესე არ აყირაობენ, მაგრამ ვა. თქვენ ხათრით თავს შევიკავებ და არ შევალ. ხო, ხო, ეს არ შეხვიდე. მალადეც, როგორ მოახერხე ნეტა? ამოყირავება. ნახე რა გიჟი ვარ, შენი შეხედე, პირადი გაგეწიე და მე მგონი ჰაერში გაგასწრებ, იცი ხო? მოდი ძმაო გამასწარი ვინ გიშლის. აბა, და გამითავისუფლე. შეხედე, რა ნახტომებს ვაკეთებ ბიჭო. გზა გამითავისუფლა, სასტავი. ეს მართლა ამოვიდა აქ? რა თქმა უნდა ამოვედი ბიჭო, რანაირი შეკითხვები გაქვს ხოლმე ყოველთვის. ეხლა უფეთქდები უყურე. არა, გაგეხუმრე. ხო, ვაი, რატო ყირაო? როგორია იგო? კაიტო რა. რა საგვარეულო მატრიანი ძაღლი მithო ბიჭო, მოდიო. არ გახვიდე, თორე უნამუსას დაგიძახებ. იო. აა. აღიარე. რა უნდა გაღიარო? პროსტა იქ გამოვყირავდი მე თორე. აღიარე მე. აუ რაშია. ოპა, ხო თუ არა? ბიჭო, სად? ეხლა ერთ დაგალივე რო სადა ხარ. ეგრე რა, შეკაი კაცო, რას აყირაობდი აქ? ეგრე, არა იცი ეხლა არ გადავიცა. შეხვედი? კი, ძმაო. აბა რა. აბა, ნიკა დარჩა. აბა ნიკუშა ბრატ, რა შვებ. შენი მაქლარენი გამოაჩინა მე სად არის, რას აკეთებს? მოდის, მოდის. აუ, ეს რა მანქანა ყავს ე? მიდი ლომო. მიდი ლომო. მიდი ნიკუ შენ შეგიძლია ლომო, მოდი. და და ავიდა. და მიდი. გაჩერდა ცაში. დღეს მე მინდა გამშვიდობებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო. მოიცა. პირველ ადგილზე ვინ არის? რა? მაღიარე. მე ვარ, ბიჭო. გიორგი გაღიარე. რა უნდა გაღიარო, პროსტა გაგიჟი. დღეს მე მინდა გამშვიდობებით. ეს რა არის? რა ლოპოტა ხარ ბიჭო? ხო მაგარი ტიპია. გადი ჩემ. ხო მაგარი. დღეს მე მინდა გამშვიდობებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, თუ მოგეწონებათ ლაიკი და კომენტარები. ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ. თხოვნა შესრულებულია. ნახვამდის.